9.5 ნახევარია გადაიკეტა რუსთაველი და მოემატება ბევრი და ბევრი ხალხი ვიქნებით. ჯერ ახლა ისე. ჯერჯერობით ესე ვართ. რაც რეალურად ჩვენ ქვეყნის დამოუკიდებლობა. ხვალიდან, ესე იგი, და დღეს ყველანი ვემზადებით მომავალ კვირაში ძალიან აქტიური ისეთი დატვირთული დღეებისთვის. ხვალიდან არის ყოველდღიურად პრაქტიკულად სასამართლო პროცესები და კიდევ ერთხელ წავიკითხავ ამ სასამართლო პროცესების კალენდარს, სიას და ვისაც შესაძლებლობა ექნება, გთხოვთ, რომ ყველანი სასამართლო პროცესებზე მოხვიდეთ და ამით გამოხატოთ თქვენი მხარდაჭერა და სოლიდარობა როგორც რეჟიმის ტყვეებისადმი, ისე მათი ოჯახებისადმი. ხვალ დილიდან იწყება სასამართლო პროცესები ნიკოლოზ კაციას, შემდეგ საბა სხვიტარიძის, შემდეგ არის უკვე ერთიანად რამდენიმე ადამიანის სასამართლო პროცესი ზვიად ცეცხლაძე, ნიკოლოზ ჯავახიშვილი, თორნიკე გოშაძე, ირაკლი მიმინოშვილი, ვეფხია კასრაძე, ვასილ კაძელაშვილი, გიორგი გიორგაძე, ისა ბალიევი. და ასევე ხვალ არის ბათუმში ზია ამაღლობლის სასამართლო პროცესი. 10-ში უკვე დილიდან არის 12 საათიდან 11 სინდისის პატიმრის სასამართლო პროცესი 12 საათზე და შემდეგ 3 საათზე გიორგი ახობაძის სასამართლო პროცესი. 11 ივნისს უკვე არის 11 საათზე 8 სინდისის პატიმრის სასამართლო პროცესი, 3 საათზე გიორგი მინდაძის და 4 საათზე გიორგი ახობაძის. 12 ივნისს 11 საათზე არის 8 სინდისის პატიმრის სასამართლო პროცესი, 2 საათზე ნიკა მელიას და უკვე 4 საათზე არის მათე დევიძის დასკვნითი სასამართლო პროცესი და აქ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იქნება, რომ ყველანი ვიყოთ, დავესწროთ და ჩვენი პოზიცია და ჩვენი დამოკიდებულება ამით გამოვხატოთ. კიდევ ერთხელ 12 ივნისს 4 საათზე მათე დევიძის დასკვნითი სასამართლო პროცესი და 13 ივნისს უკვე არის 11 საათზე 11 სინდისის პატიმრის სასამართლო პროცესები. ესეთი არის ჩვენი ფაქტობრივად მომდევნო კვირის კალენდარი. ბუნებრივია, ყველანი ვიკრიბებით 7 საათზე საზოგადოებრივ მაუწყებელთან, ასევე აქ რუსთაველზე უკვე, რა ვიცი, 8 საათიდან, 9 საათიდან და ერთი საკითხი ხვალ 2 საათზე არის ასევე განათლების სამინისტროსთან აქცია, როგორც იცით, ინკლუზიური განათლების სამართლო გაუქმდა და ამასთან დაკავშირებით განსაკუთრებით შიშიმოპირები, სპეციალურ საგანმანათლებლო საჭიროებების მქონე ოჯახების მშობლები აანონსებენ და აორგანიზებენ ხვალ 2 საათზე სამინისტროსთან, განათლების სამინისტროსთან აქციას და ვინც სასამართლოებზე არ იქნებით, შეგიძლიათ რომ იქ იყოთ და იქაც თქვენი პროტესტი გამოხატოთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას თქვენი უწყვეტობისთვის და შევხვდებით ხვალ სასამართლოებზე და შემდეგ უკვე აქ. თავისუფლება უჩათებაშვილს. თავისუფლება! თავისუფლება ბექა ბაბაშვილს. თავისუფლება! თავისუფლება ალბი კორძაიას. თავისუფლება! თავისუფლება ლიკა ლორთქიფანიძეს. თავისუფლება! თავისუფლება თათია აფრიამაშვილს. თავისუფლება! თავისუფლება ნიკა მელიას. თავისუფლება! თავისუფლება საბა ბაღდალაძეს. თავისუფლება ზურაბ ჯაფარიძეს. თავისუფლება! თავისუფლება ირაკლი ოქრუაშვილს. თავისუფლება ირაკლი პაპიაშვილს. თავისუფლება მერაბ სარალიძეს. თავისუფლება გიორგი ნეფარიძეს. თავისუფლება არჩიკო ჭუმბურიძეს. თავისუფლება თენგო გველესიანს. თავისუფლება დენის კულანინს. თავისუფლება გიორგი ჩიკვაიძეს! თავისუფლება თემურ ქათამაძეს! თავისუფლება მზია ამაღლობელს! თავისუფლება ანასტასია ზინოვკინას! თავისუფლება არტემ გრიბულს! თავისუფლება ანრი კაკაბაძეს! თავისუფლება ჯანო არჩაიას! თავისუფლება გიორგი ახობაძეს! თავისუფლება ნიკოლოზ კაციას! თავისუფლება თედო აბრამოვს! თავისუფლება ლუკა ჯაბუას! თავისუფლება გიორგი ტერიშვილს! თავისუფლება რევაზ კიკნაძეს! თავისუფლება ირაკლი ქერაშვილს! თავისუფლება სერგეი კუხარჩუკს! თავისუფლება საბას ხვიტარიძეს! თავისუფლება ნიკოლოზ ჯავახიშვილს! თავისუფლება ონისა ცხადაძეს! თავისუფლება რუსლან სივაკოვს! თავისუფლება ანრი კვარაცხელიას! თავისუფლება გურამ მირცხულალას! თავისუფლება ანდრო ჭიჭინაძეს! თავისუფლება ლაშა ჩხაიძეს! თავისუფლება ზვიად ცეცხლაძეს! თავისუფლება საბა ჯიქიას! თავისუფლება ირაკლი მიმინოშვილს! თავისუფლება ინსაფ ალიევს! თავისუფლება თორნიკე გოშაძეს! თავისუფლება გიორგი გორგაძეს! თავისუფლება ვეფხია კასრაძეს! თავისუფლება ვასილ კაძელაშვილს! თავისუფლება გურამ ხუტაშვილს! თავისუფლება დანიელ მუმლაძეს! თავისუფლება ანტონ ჩეჩინს! თავისუფლება დავით ხომერიკს! თავისუფლება დავით ლომიძეს! თავისუფლება გიორგი მინდაძეს! თავისუფლება არჩილ მუსელიანს! თავისუფლება თემურ ზასოხაშვილს! თავისუფლება ვალერი თეთრაშვილს! თავისუფლება ანატოლი გიგაურს! თავისუფლება მათე დევიძეს! თავისუფლება ომარ ოკრიბელაშვილს! თავისუფლება საბა მეფარიშვილს! თავისუფლება გიორგი ოკმელაშვილს! თავისუფლება მარია მიაშვილს! თავისუფლება უჩა აბაშიძეს! თავისუფლება ირაკლი მეღვინეთუხუცეს! თავისუფლება გიორგი კუჭუაშვილს! თავისუფლება დავით ყოლდარს! თავისუფლება ფრიდა ბუბუტეიშვილს! თავისუფლება რეჟიმის ტყვეებს! ძირს რუსეთის დამპალი იმპერია! ძირს რუსეთის დამპალი იმპერია! თავისუფლება რეჟიმის ტყვეებს! გამარჯვება რეჟიმის ტყვეებს! მადლობა. აი 11 წუთია უკვე. აი ასე ვართ. ვითარება. გვერდებზე ბევრი ხალხია, გზაზე ცოტა. ხო, რა ვიცი. გავაკეთებთ რამეს. დღეს ხვალზე, მაზე გამოიღებს შედეგს. წავიდა. აი ჯერჯერობით არ დაძროვა. მანქანები მოვლენ და რავი, გადავალთ, იმიტომ რომ ცოტა ვართ. მოქალაქეების საყურადღებოდ გადადის მიხეილ აბა, აქეთკენ გადავალ. გადაგზავნის მთავარნაძეობა. გადაგზავნის მთავარნაძეობა. გადაგზავნის მთავარნაძეობა. Თქვენს თუ მიყინავს ძლიერ ცხელა თავისუფალ სამართალი ყოველთვის სურს ვეძებ ყველგან მაგრამ ისე ვარ სად არის სიმართლისთვის გავარ ხალხი გაყინული თუნდაც ლელი შვილო მოდი ჭამე ჩადი გადაკეტე რუსთაველი ვიბრძვი შენ მიყავ მე ვგავარ მკივა ყვირი კედლებიდან ხატავ შენ მიჯერ მე ისევ ხატავ ვიბრძვი კედლებიდან კანონს ვარღვევ ხატვით კანონს ხატვით ხატვით კანონს ხატვით ნარდი კარტი რიტმი ტაქტი ქუჩებს ვაჭვევს აღებავით.